და სიტყვას ვაძლევ დადგენილი წესით ბატონ დავით უსუფაშვილს. სიწყნარე ძალიან გთხოვთ. მოგესალმებით პატრონო კოლეგებო, ვისაც არ სურს ჩემი მოსმენა, ძალიან გთხოვთ. დიდი მადლობა ბატონო კაკო, მე თვა დავიფაროს თქვენი სახელით ვილაპარაკო. თქვენი სახელით არ ვილაპარაკო მე. მე თვა დავიფაროს ამის გამო. ძალიან გთხოვთ, ძალიან გთხოვთ, მანდატურებმა უზრუნველყავით წესრიგი დარბაზში. თხოვთ დატოვოთ დარბაზში. კაკო ბობოხიძე შენიშნოს. ვაძლევ. სიწყნარე. სიწყვილია, რა თქმა უნდა, სიწყვილია, სამარცხვინოდ იქცევით. მადლობ, მადლობ, მადლობ. დატოვოთ დარბაზი, თქვენ დატოვება მშვიდად, ძალიან გთხოვთ. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. მოგესალმებით კოლეგებო, მივესალმები საქართველოს პრეზიდენტს პირველ რიგში.